მოგესალმები ისა მინდა ჩვენს ყველა მოქალაქეს სოფლად თუ ქალაქად მივულოცო ევროკავშირის მიერ გუშინ მიღებული გადაწყვეტილება ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში. ასევე მინდა მივულოცო ეს გადაწყვეტილება ჩვენს ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც ქვეყნის ფარგლებს გარეთ იმყოფება და მჯერა რომ ევროკავშირის ქვეყნებთან უვიზო მიმოსვლა მათ კავშირს და ურთიერთობას ჩვენს სამშობლოსთან კიდევ უფრო მარტივს გახდის. მე არ შემიძლია დღეს ამ ისტორიულ მომენტში არ გადაუხადო მადლობა ყველა იმ საჯარო მოხელეს, რომელიც ბევრი თვის მანძილზე მუშაობდა იმისთვის, რომ დამდგარიყო ეს შედეგი. ესენი არიან ის ადამიანები, ვინც მაგალითად იდგნენ და დგანან სკანერის მანქანებთან იმისთვის, რომ ჩვენი დოკუმენტები და საბუთები მოაწესრიგონ. ესენი არიან ადამიანები, ვინც ბეჭდავენ და ქმნიან ბიომეტრიულ უსაფრთხო დოკუმენტებს იმისთვის, რომ საზღვის გახსნისთანავე ჩვენ შევძლოთ უვიზოდ ევროკავშირის ქვეყნებთან მიმოსვლა. ესენი არიან ყველა ის ადამიანები, ვინც ქმნიდა კანონებს, მიგრაციის სპეციალისტები, მოქალაქეობის სპეციალისტები, ისაჯარო მოხელეები, ვინც თამასა ჩვენი მთავრობის მუშაობის პირობებში ძალიან მაღლა ასწია და მაღალი სტანდარტის ევროპული ტიპის კანონები, მათ შორის მიგრაციის სფეროში, შემოიტანა ჩვენ საქართველოს საკანონმდებლო ორგანოსთან ერთად. ეს არის კოლექტიური ძალისხმევის შედეგი. მე მინდა ხაზი გაუსვა ჩვენი სამართალდამცველების ძალისხმევას ამდი წარმატებაში, რადგან მათ თავიანთი პროფესიონალიზმით დაარწმუნეს ჩვენი ევროპელი კოლეგები, რომ საქართველოს მოქალაქე, რომელიც უვიზო მიმოსვლის ფარგლებში შევა ევროკავშირის ქვეყანაში, იქნება კანონმორჩილი მოქალაქე. და აქ სწორედ ჩვენ უნდა ვიყოთ ყველანი ყურადღებით, რომ როდესაც საზღვარი გაიხსნება, ჩვენ არამხოლოდ საკუთარი თავი და ოჯახები, არამედ ქვეყანაც არ შევარცხინოთ, რადგან ევროკავშირის ქვეყანაში შესვლა ნიშნავს ევროკავშირის მოცემული ქვეყნის კანონების განუხრელას, დაცვას და იქაური წესების პატივისცემას. მე ძალიან დიდი სიხარულით მინდა ასევე მივულოცო გუშინდელი შედეგი ყველა თაობის ქართველ დიპლომატს 90-იანი წლებიდან მოყოლებული, რადგან სწორედ აი იმ ეპოქიდან, როდესაც უიმედობის ხანა იყო, ჩვენი დიპლომატები დღემდე მუშაობდნენ იმისთვის, რომ დამდგარიყო ეს წარმატება. გუშინდელი დღე ნიშნავს, რომ რამდენიმე თვეში ჩვენ უკვე იმედი გვაქვს, ხელშესახები იმისა, რომ საზღვრები გაიხსნება, რომ ჩვენ შევძლებთ მოკლევადიანი მიზნებით. იქნება ეს ტურიზმი, საზაფხულო სკოლა, ახლობლების მონახულება თუ უბრალოდ სიახლეების ნახვა, ვიზიტორის სტატუსით შევძლებთ ყოველგვარი რიგების, ვიზების მოძიების და ბიუროკრატიის გარეშე ვიმოგზავროთ ევროკავშირის ქვეყნებში. ყველას გილოცავთ ამდი წარმატებას და გისურვებთ, რომ ჩვენ ყველას ერთად გვეშენებინოს მომავალშიც ძლიერი ევროპული ქართული სახელმწიფო.